ტურნირიდა ორგანიზატორული თვალსაზრისით და თვითონ ტურნირის თვალსაზრისით ძალიან მაღალ დონეზე იყო და კარგი იყო. ორმაგად ყმაყოფილი ვართ, რომ დინამოს აკადემია ფინალში გავიდა და 16 ქვეყნის გუნდები იყო. 12 თუ 16, არ ვიცი ზუსტად. ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეს ამ თვალსაზრისით. ჩვენ უბრალოდ ძალიან ხელი მოგვიმართა იმან, რომ ერთი წლი დიდებში გამოდიოდით აქ შიდა ჩემპიონატში 2005-იანებში. ტურნირი რო დაიწყო, ცოტათი დაძაბულები იყვნენ, რომ მაინც სხვა ქვეყნის გუნდებს რო ეთამაშებოდნენ, ცოტა ისე შებუჭილები იყვნენ და აი მეორე თამაშის მერე უკვე კარგად გაიხსნენ. ტელევიზორშიც იხილეს ყველა თამაშები, ერთი ფინეთის გუნდთან არ იყო პირდაპირ რეპორტაჟი. თამაშის ხარესხიდან გამომდინარე და თვითონ თამაშებიდან გამომდინარე ყველა გუნდს ვაჯობებთ. თავიდან რო დავიწყეთ, შეხვდა ინგლისის გუნდი, ახლა ჩვენ მაინც ახლა ინგლისი ფეხბურთის გუნდია და გვეგონა რომ ცოტა ისეთი ძნელი თამაში იქნებოდა, მაგრამ პირველი 5 წუთის მერე თვითონაც დაიჯერეს. თვითონაც მიხვდნენ რომ შეიძლებოდა ამ გუნდთან თამაში და მე ჩავთვლილო თვითონ დაწყებიდან გამომდინარე ტურნირის პირველი თამაშიდან გამომდინარე ძალიან კარგად ითამაშეს. შემდეგი თამაშები უკვე უფრო უმატებდნენ და უმატებდნენ. ფინალამდე ვიძახე მე ამას, იმიტომ რომ ყველამ აღიარა რომ ეს 2006-იანების გუნდი ერთ წელში ძალიან დიდი პროგრესი ჰქონდათ. ტექნიკიდან ყველაფრიდან გამომდინარე და ეს მარტო ჩემი დამსახურება არ არის, ჩემს წივნიც იყო ის რეზო გვარაკიძის დამსახურება ძალიან დიდი. ისეთი კარგი თამაში ანახეს ჩვენმა ბიჭებმა, რომ სპორტულ გაზეთებში თვითონ ვილნიუსის სპორტულ გაზეთებში ძალიან ბევრ ადგილს უთმობდნენ ჩვენ ბიჭებს და ყველაზე სასიხარულო რაც არის, რომ თვითონ ატეიტის თასის სარეკლამო ბლოკი ჩვენი ფეხბურთელის ფინტით და იმ შეტევა გააკეთეს, სადაც გოლით ისა დაგვიგებდა. ყველა ორგანიზატორების, ყველა კლუბის წვრთნელების და ხელმძღვანელობაც აღნიშნავდნენ ჩვენი გუნდის პროგრესს. მარტო ჩვენი დამსახურება არ არის, ისა წინა წელს ვისთანაც იყვნენ ეს ბიჭები, რეზო გვარაკიძის დამსახურებაცა, რომლებმაც წინა წელსაც გამოვიდნენ და იქიდან გამომდინარე გააკეთეს ეს ყველაფერი დასკვნა. ნახევარფინალში ჩვენ მოუგეთ ნორვეგიის ოსლოს, დინამო კიევმა მოუგო დორტმუნდის ბორუსიას. ეხლა დორტმუნდის ბორუსია ყველა მიცით ვინ არის, ძალიან კარგი აკადემია აქვს და ისე თავისუფლად მოუგო, რომ გამიკვირდა კიდევაც მართალი რომ გითხრა და ჩვენთან თამაში რო ვთქვა რომ მაჯობესო მაგას ნაღდათ არ უჯობებდნენ, უბრალოდ თავისი კლასიდან გამომდინარე და ბევრი ტურნირებიდან გამომდინარე მაჯობა მეტი არაფრით, თორემ მეორე ტაიმში ჩვენც ჰქონდა ჩვენი უფრო იყო უპირატესობა, ჩვენ უბრალოდ ბავშვები ჩქარობდნენ ყოველთვის გოლის გატანა უნდოდათ და იმათ უფრო ჰქონდათ მომენტები. პირველ რიგში მინდა თვითონ ფინალიდან გამომდინარე ჩვენ ყველანაირად ვეცადეთ რომ გაგვეხვნევებინა და აი თავისუფლად ეთამაშა ეს ფინალი, მაგრამ თვითონ ბავშვები მაინც 12 წლის არიან და აი ესე დიდ ტურნირში პირველად რო ფინალში გავიდნენ, მე მგონი უფრო მაინც ამანი მოქმედა ფსიქოლოგიურად ძალიან დიდ სტრესში, სტრესული მდგომარეობა იყო თვითონ ბავშვების გუნებაში და მე ყველაზე უფრო მაინც ამას ვაბრალებ, რომ აი ფსიქოლოგიურად უფრო კარგად ვერ განეწყვენ ამ ფინალისთვის ვიდრე სხვა თამაშებისთვის. რაც შეეხება დინამო კიევს, მართლა კარგი გუნდი იყო, ძალიან ძალიან მაგრამ მომეწონა ეს ბავშვები, მაგრამ ნუ ახლა წინა წელთან შედარებით მაგას მინდა ხაზი გაუსვა, 99% შესული გუნდი იყო, დიდი სელექცია გააკეთეს და ნუ ახლა იქ ლაპარაკში მწვრთნელებთან და ხელმძღვანელებთან ერთი მთავარი ის გვითხეს, რომ
ამ ეს გუნდი აკადემიაში ეს 2006-იანი ვითვლებიან ერთ-ერთ საუკეთესო ასაკად. თვითონ გუნდი მე აქტოვანებული ვიყავი მთლიანობაში, ვთქვა კი მე დინამო თბილისის მწვრთნელი ვარ და 2000-ზე ჩემი ბავშვების მოგება მიხარ გამიხარდებოდა, მაგრამ ფეხბურთის თვალსაზრისით და გადმოსახედიდან გამომდინარე, კარგი გუნდი იყო დინამოდიევი რა. და რაც უფრო ბევრი ესეთ კაი გუნდებს შეხვდებით, ვით უფრო კაი პროგრესი იქნება ჩვენთან. ჩვენ რო ფინალში გავედით, ეს მარტო ჩვენი და ბიჭების არ არის, ეს მთლიანად აკადემიის დამსახურებაა, რომ აი სწორი გზით მივდივართ, სწორი პროგრამა არის, კარგი სწორი პროგრამა არის და ამ პროგრამიდან გამომდინარე ყველა ჩვენ იმას ვაკეთებთ, რომ ეს ბავშვები გამრთარდნენ ნენელა, მაგრამ იმ დოზი და იმ იმით, რომ ის ესენი რომელენ 16 17 18 წლის ბიჭებს 15-დან დაწყებული 18 წლამდე ისეთ სწორ ფეხბურთს ითამაშები, რომ ყველანი კმაყოფილები იქნებიან დინამო თბილისიც და მთლიან საქართველოს.